ტექსერვიში ახალი ლამაზმანი მივიღეთ. ცნობილი როგორც Nothing Phone, თან გატეხილი ეკრანით. ასე რომ მოდით ერთი კარგი სერვისი ჩაუტაროთ. შეგახსენებთ, რომ ამ მოდელის ეკრანი საქართველოში იშვიათად იშოვება. მაგრამ თქვენ შეგეშინდებათ, რადგან ტექსერვიში ან ადგილზე გვაქვს, ან მაქსიმუმ 2 კვირაში ჩამოვიტანთ ორიგინალს. ამ ტელეფონისთვის ეკრანის შეცვლა შრომატევადია. ის მოითხოვს სიზუსტეს და პროფესიონალიზმს. და ასეთი პროცესი ბევრი სერვისისთვის გამოწვევაა. ხოლო ჩვენთვის ყოველდღიურობა. თუ შენს Nothing Phone-საც სჭირდება სერვისი, მოგწერეთ ან დაგვირეკეთ. და ჩვენ მას სწრაფად და ხარისხიანად გავაკეთებთ.